Feyenoord ჯგუფი, ახლა დავარქვით ეს სახელი, Inner His. მაგრამ ესეთ ისტორია აქვს ამ ჯგუფს, მრავალფეროვანი, იმიტომ რომ ბიჭები იყვნენ Green Mama, Gia სხვაგან უკრავდა, მე საერთოდ სხვაგან უკრავდი და მე უკვე 4 წელია რაც ერთად უკრავთ. გეგმები არ გვაქვს, იმიტომ რომ რეალურად არ არის შოუ ბიზნესი და იმიტომ რასაც შემოგთავაზებენ, თუ მისაღებია შენ ცისნა გააკეთე. ძალიან კარგია ხოლმე. ეს შანაწერი საერთოდ რო არსებებს და მე თუ მოხდა ისე რომ კლიპი გადაგვიღეს კიდემ თვალთ უკეთესი. რაღაც შეიძლება აქ მუსიკის ნიჭი, მაგრამ ეს მენეჯმენტის ამ ზაგეგმის ნიჭი არ ქონდა სა, ამიტომ მაინც ეჭირო ეს რაღაც ინდუსტრია და დაინტერესება პირველ რიგში, ვიღაც უნდა ქონდეს ინტერესი და ამაში ჩადოს ფული, რომ მე ამან იმუშავოს. რაღაც რეალური პროექტი რაც მე მინახავს, ამას გავს ყოველ შემთხვევაში GDS-ის ჩანაფიქრი, იმიტომ რომ ძირითადად სულ კონკურსების სახე, რომელსაც მუსიკა საერთოდ არ ფიგურირებს, რაღაც რინგს დაამსგავს ეს და ფულის აკეთებელ მახეს, ასე ვთქვათ. ნახოთ. ყოველი პროექტის წინ მაგალითად იმედები მაქვს ხოლმე და თან დიდი იმედგაცრუებები, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე პირველივე ნაბიჯი ამ ჩანასახში ფორმა უკვე სწორია და ძალიან მისასალმებელი. მადლობთ და დაგვიმესიჯეთ. დაგვიმესიჯეთ.